მანდა იცე. ზუმბას დროა ჩვენს ეთერში. Nikolai, you have a production. I'm a production. I'm a production. I'm a instructor. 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 Makurabel, Sakartoshit, the Sasbrobs Garret. Or is it with Quit Hari, Ristusar, Gargi, the Davids? As a gizumba, the Sertot Varjishar is Gargi, Jump to Odrovic Ot, Onoshivic Ot, Aris Zalian Peradic, Etilis Portias, Vichituko, the Koalasam Tower, Ratsaris, Chuknis, who propel Sicils with Ream, Snorigua, Colmeda, and Tower, Princip Iratsaris, Aris Umartivasi, Armogochonus Ragata, Tulderagata, Tavariaro, Marti, what? Marjona Marzhana, როგორც ქუჩაში დავდივართ, აი ეს ფეხი არ გავაჩერეთ და მოდი დავიწყოთ ნიკა ნოიპარები. არ არის რომ ანუ აუცილებლად ჩემს ტემპს აყვეთ და რაღაცა მთავარი არის ის პროცესი. წინდა გვიდექი და შეიძლება სასათელოს გამბილოთ პირდებით რომ იქნება. მოდი მოდი ანა მუშაში შეყვება. ეს იქნება შევფცოთ ბედნიერება და ვისიამოვნოთ პროცესით, ხო? დავაწყოთ. Marjana, Marjana, Echazawa did
ორი ნაბიჯი. ორი ნაბიჯი და მერე რო ჩქარდება ხალხი გაქვს. ეს სვარეგულირებს ჩვენ თვითონ გოგოებო. თავარია გაიღიმოთ ისე ამონო და შეიქმნა. ძალიან კაი ხასიათზე დავდეგი. მართლაც. და გარდ გოგოებო? კი. აბარა სუნზაა. დავით ამორი სუკან დიდი გუნდია და იმერებენ ყველაფერს. თითო რაღაცები მოიგონო. ხო, ეს არის ყველაზე იოლი არის. როგორ? ერთი. აუ, ეს. მეც ცოტანელა. Hey! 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 Ура, гаус, роа!